შვიდ მეგობრებო, გავაგრძელოთ ჩვენ სახარების კითხვა. ეს გნოსტიკური სახარება არის და წმინდა წიგნი უხილველი სულისა ეგვიპტელთა სახარებას ვკითხულობდი, როცა გამეთიშა ბატარეა დაჭდა უფროსებს მობილების და ეხა გავაგრძელოთ ისე, იმიტომ რომ შუაგზამდე ხო არ მივიყვანთ ამ არაჩვეულებრივ წიგნს, ნახოთ დაღლილი თუ არ ვარ. Tu შევძლებ 1 2 3 4 5 გვერდის წაკითხვას ფურცლის უბრალოდ. ეხლა რა შეიძლება ამ თულს მეგობრებო? ეხლა საინტერესო რა არის, იცი? ამ თულზე გამოჩნდა რამდენი ადამიანი არის დაზაფრული თავის ცხოვრებაში, რამდენი ადამიანი არის იმენა ძაბვა და რამდენი იმენა. უკაცრავად ჯარგონისთვის, მაგრამ ეხლა გამოვიყენებ ამას და სხვადასხვა აღარ გამოვიყენებ. და რამდენი ადამიანი არის უბრალოდ თავისუფალი და თამაშობს როგორც ბავშვი. მოგესალმები ელია მირანელი, ხო, ელი. ესე იგი, გერმანიიდანაც კი მომივიდა შეტყობინება, რომ das ist gruselig, ანუ das ist nicht gruselig, ich finde das ist lustig. Also keine Sorge, ja, ანუ ეს თული რომელიც ახლა მიავიღე, მეგობრებო, არის იმისათვის, რომ ადამიანები მოვეშვათ ცოტა თავში, დაძაბულობა მოიხსნათ და ის დოგმები, რომელიც ჩაგვიდეს თავში, რომ ეს არ შეიძლება და ეს შეიძლება, ერთხელ და სამუდამოდ გავანულოთ, ხო? შევთანხმდით, ხო? ეს ზოგმა იმათ მიიჩნია, რომ მე უკვე წმინდანად მიმაჩნია თავი. არა მეგობრებო, ცოტა მოეშვით თავში, ანუ თქვენს გონებაში, თქვენს დაგრუზულობაში, განიტვირთეთ და მომისმინეთ, რას ვსაუბრობ. ეს როგორ გამოვიყურები, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს ამას, რასაც ვსაუბრობ მეგობრებო, რაც წერია. Okay. Yes. გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ისეთ მნიშვნელოვან ადგილზე გაწყდა, რომ ჩვენ გჭირდება მე მგონი განვითარება, ხომ? ხომ არ დავრჩებით ერთ ადგილზე. ახლა რაც შეეხება კიდევ ერთ სიტყვას ვიტყვი იმასთან დაკავშირებით, რომ არ დაიგრუზოთ, კიდე არ დაიგრუზოთ. ქრისტემ ხო გითხრა, რომ ჩვენ ვიყოთ ვითარცა ბავშვები, ახლა ვიღაცა იტყვის, რომ ეს ბავშვები ვით სულელები კი არ უნდა ვიყოთ. ქრისტემ თქვა, ვიყოთ ვითარცა ბავშვიო და სულ ერთია შენ ამ ბავშვებისგან აიღებს სისულელეს, გულწრფელობას, თამაშს, სიხალისეს, თუ რასაც კი ნაიყას. ქრისტემ დაგიბარა, ქრისტიანი ხარ, მაშინ მიყევი ქრისტეს სიტყვას. ოკეი, ახლა წავედით. სად ვიყავით? გავაგრძელებ აქედან. მამის სახელით უხრწნელი მოდგმის შესაქმნელად და მათთვის დიადის სეთისა მოდგმის სახელის დასარქმევად აღავლენ და ლოცვას დიადი ლოგოსი, თვითშობილი და ოთხ მნათა პლერომა, უხილველი უბიწო სულისა და მამაკაცური ბუნების მქონე უბიწოოს. ასევე სამკეცი მამაკაცური ბუნების მქონე შვილისა და მამაკაცური ბუნების მქონე უბიწო იოუელისა და ესეფეკის მიმართ, რომელიც მყოფელია დიდებისა ესეფეკის მიმართ, რომელ პრობელია დიდებისა ლოცულობდა შვილის მიმართ და მისი დიდების გვირგვინისადმი დოქსომედონ ეონისა და იმ საყდართ მიმართ, რომელნის დგანან მასში და იმ ძალთა მიმართ, რომელნი ახვევია გარს. დიდებანი და უხრწნელებანი მთელი მამით პლერომა და დიდება იგი, რაც მასშია. შეინც რა ყველაფერი და უხრწნელთა შორის თრთოლვა მოიკიდა ფეხი. Okay. ზემოდან დაეშვნენ სამკეცი მამაკაცური ბუნების მქონე შვილები, ჩავიდნენ უშობელთა და თვითშობილში და მათში, ვინც დაბადებულ არიან დაბადებულში. მოვიდა დიდებულიც, მთელი დიდება წამოიყოლა დიად ქრისტესი. განამტკიცა საყდარნი დიდებაში უანგარიშონი და დაუთვლენნი. ოთხნი ეონი შემოირტყა, ირგვლივ და დიდებანი, ძალნი და უხრწნელებანი, ესე იშვნენ ისინი. შეურყვნელი სულიერი ეკლესია
განივრცო 4 მნათში. ეკლესია განივრცო 4 მნათში, მეგობრებო. 4 მნათში. ცოცხალ თვითშობილში, ანუ ცოცხალ თვითშობილში, ჭეშმარიტების ღმერთში და ერთხმად გალობდა მამის დედის ძის მთელი პლერომას მიმართ. Холо мецет брძანება гайц хадебинат ყოველივე ეს მათ და ვინც მისი მიღების ღირსია. ამინ. წერია. თავისი მოდგმის განფენისათვის აღავლენდა ლოცვას სეთი. ძე უხრწნელი ადამისა ადამასისა დიადი უღილველი უბიწო სულისა და მამაკაცური ბუნების მქონე უბიწოოს. Ასევე სამკეცი მამაკაცური ბუნების მქონე შვილისა და მამაკაცური ბუნების მქონე უბიწო იეუელისა. ანუ იეუელისა, მეგობრებო, ჩვენ ხო აქ წავიკითხეთ, რომ ამას ეწოდებოდა საიდუმლო სახელი ი ე ო უ ე ა ო, ხო? და აქ წერია იეუელისა. ოკეი. აიო, მე მგონი მარტო ჩვენ გვაქვს ქართველებს თუ არ ვცდები ესეთი თანმიმდევრობით ხმოვანები. გავაგრძელოთ. და ესეფიქის მიმართ, ანუ ლოცულობ და უბიწო იეუელისა და ესეფიქის მიმართ. იეუელისა და ესეფიქის მიმართ. რომელ პრობელია დიდებისა ლოცულობდა შვილის შვილის მიმართ და მისი დიდების გვირგვინისადმი დოქსომედონ ეონისა და მის საყდართ მიმართ და პლერომას მიმართ, რომელი უწინ ვახსენე. იშვა დიადი ძალი და ნათელი პლესითეა დედა მნათთა, დედა ანგელოზებისა კურთხეული დედა, ქალწული 4 ძუძუს მქონე. გამო მოკლედ რეები აღარ წერია. გომორადან ხილის როგორც წყაროსი მომტანი, ხოლო სოდომი ნაყოფია გომორას წყაროდან გამოტანილი და ლესითეაში იმყოფება იგი. დიადი სეთის მეშვეობით იშვა იგი. ანუ სეთის მოდგმა, როგორც ესე ვიცით ჩვენ ბიბლიიდან, მეგობრებო, სულ სხვა რამეა ამ გნოსტიკური სახარებიდან, რომელიც გვამცნობს ეგვიპტელთა სახარება, ვიდრე ის, რასაც ჩვენ ვიცნობთ ბიბლიიდან, ხო? საინტერესოა, ყველაფერი უნდა ვიცოდეთ. როგორც დაგვიბარა ქრისტემ, ყველაფერი უნდა ვიცოდეთ, მეგობრებო, თორე თუ არ ვიცით, აზრსაც ვერ გამოვიტანთ, ხო? ეხლა აქედან რამდენი მართალი და რამდენი მტყუანი, ისტორიული და არაისტორიული და რამდენი მართალი სახელები თუ ასე შემდეგ, ამას ჩვენი გული გაგვანდობს, ჩვენ უბრალოდ ვიცოდეთ, ხო? მე მაინტერესებს მაგალითად. დიდად იხარა დიადმა სეთმა იმ ძღვენის გამო, რაც უხრწნელი შვილის წყალობით ებოცა. აიღო თავისი თესლი და ქალწული პლეისითეას 4 ძუძუთი და დაასვენა 4 ეონში, მესამე მნათის დავითეს გვერდით. გამოხდა 5000 წელი და დიადმა მნათმა ელეთმა თქვა: დაემეუფებდეს ვინმე ქაოსსა და ჰადესსა ზედა. ვაუ, მეგობრებო, ვისაც მითოლოგია წაიკითხეთ, აქ მიხვდებით რაზეა საუბარი, ან რაშია საქმე. და იშვა ღრუბელი, რომელმაც სახელად ნივთიერი სოფია ჰქვია. დახედა ქაოსის მხარეებს და სახე მისი, გამოტოვებულია სიტყვა, არ არის მისი, ასევე გამოტოვებულია სიტყვა სისხლი. ანუ რა გამოდის? დახედა ქაოსის მხარეებს და სახე მისი იყო მისი რაღაცა სისხლი. ანუ მისი რაღაცა მისი სისხლი. დიადმა ანგელოსმა გამალიელმა უთხრა დიად გაბრიელს: დიადი მნათის ოროიაელის ხელისუფალს, იშვას ანგელოზი, რომელს ძალს ექნება ქაოსსა და ჰადეს ზედა. მოიწონა ღრუბელმა და შვა 2 მონადი.
تيتولز ناتل إدغام ساقداري أنا تيتولز ناتل إدغام شمدك تسيد خواه قامو طوبوليا ساقداري روميلز غروبلز مغلا دادغام إخيلا ساقلام ديادما أنجلوزما ديادي ديموني نبرويلي ماستان مقوبي أنا دقاوز كترم چهارو تخریبست دا مامله سکلابت خونم ساکلاویه چندی پا میگویم بخو از اری ساکلاویس ساکلاسیس البته سادی دبلت دا سپت ایت سمولد رومل از اری آرمارتول ساک داری رومل از خروبل ز مغلا دادگم آنو اگر اخن سیت واقع لیمون چهاو سال ام سیت واس سرویسی ام دنت مرتالی کنم اما کردم تاویشی ساقداری میسگاوی که تاویشی ساقداری روملز خروبلز خروبلزه مغلا دادگا ای خیلی ساقلام دیاد ما انگلزما دیادی دیمونی آنو دیمونی دیادی واری کنم اما کردم آسه او چه دب سستگی دیاد دیمونش نخوته بر اکول کنم زده با نبرویلی ماستن کپی دایزرنن ارتدا شکنس میت ایس سولی شویس مسخوری انگلوزه بی اوت خرا ساقلام دیاد دیمون نبروس ایسه گامو دیش را ات کن چند باشو بسو زغابر بسو گیت خواه خلام سوک چه ایخا دیده بی زغابر سو گیت خلو برد سید گیت را دای تورمتی ایونی ایش واس سید و اگلیا ایونی سامقاروه بی راغا سید و اگلیا سید و اگلیا ایسه دیاد ما انگلوز ما ساقلام تویت کنیلیس نبیت میوگو ایک نبا شویدی سید و اگلیا دا اوت خرا ایسی انگلوزه بس წადით ყოველნი და იბატონეთ მის საუფლოებზე. წავიდა 12-ვე პირველ ანგელოზ სახელად ათოტი ჰქვია. თოტი, მეგობრებო, თქვენ ალბათ გაგიათ თოტის ციგნი, ხო? იგი პირველია იმ მოდგმაში, რომელსაც ადამიანები ღმერთს უწოდებენ, ალბათ აქვს გამოტოვებული სიტყვა, მაგრამ თოტს უწოდებენ ადამიანები ღმერთს. მეორე ანგელოზ ჰარმასი ჰქვია და ცეცხლის თვალია იგი. აჰა. ჰარმასი. ანუ არმაზი, ხო? ჩვენებურად არმაზი. მესამე გალილა, მეოთხე იობელი, მეხუთე ადონაოსი, ადონაიოსი, რომელსაც ცაბაოტი ეწოდება. მეექვსე კაინია, რომელსაც ადამიანთა დიადი მოდგმა მზე უწოდებს, მეშვიდე, ესე იგი, კაენი ყოფილა მზე, მეგობრებო, არ ვიცოდი, მეშვიდე აბელი, მერვე აკირესინა, მეცხრე იუბელი, მეათე იუბილარივარო, რომ ტყვიან ხოლმე, რას ნიშნავს, ნეტა იმას აკავშირში ხო არ არის, დაბადების ღმერთია რაღაც ისეთ, მეცხრე იუბელი, მეათე ჰარმო უპიაელი, ჰარმუპიაელი, მე-11 არქირ ადონინი, მე-12 ბელიასი ჰქვია. ესე 12-ნი, რომელნი ჰადესსა და ქაოს ზედა მეუფებენ, მეგობრებო, 12 მოციქული რო აირჩია ქრისტემ, ესეც რაღაც კავშირშია 12-თან. სამყაროს შექმნის შემდეგ საკლამ უთხრა თავის ანგელოზებს: მე ვარ, მე ვარ ეჭვიანი, მე ვარ. მე ვარ ეჭვიანი ღმერთი და ჩემს გარეში არაფერი შექმნილა, რაც კი შექმნილია. ეს რომელმა? საკლამ. ესე იგი საკლამ უთხრა, ესე იგი ყველას თავი ღმერთი გონია მოკლედ რა. და მამას, რომელიც ზეცად მჩვილმია ქრისტეზე, რომელიც გვიყვება, იმას არც ერთი არ აღიარებს ამ ღმერთებიდან, როგორც მე გავიგე. გაისმა ხმა ზევიდან, ამბობდა იგი, არსებობს კაცი და ძეკაცისა, რამეთ როდესაც ზემოდან ჩამოსული ხატებისაგან, რომელიც იმ ხმას ახგავს ზემოდან, რომ ისმის, არეკლილია ხატებად ახედა ზემოდან დამდგარ სახებას, პირველი ქმნილებაც სწორედ მაშინ იშვა. მოდი ახლიდან წავიკითხოთ რა. არეკლილმა ხატებამ ახედა ზემოდან დამდგარ სახებას, პირველი ქმნილებაც სწორედ მაშინ იშვა. როდის იშვა პირველი ქმნილებაო, რა ვთქვით? ესე იგი, მოდი ახლა წავიკითხოთ ეს. გაისმა ხმა ზევიდან, ამბობდა იგი, არსებობს კაცი და ძე კაცისა, რამეთ როდესაც ზემოდან ჩამოსული ხატებისაგან, რომელიც იმ ხმას ახგავს ზემოდან, რომ ისმის, არეკლილმა ხატებამ ახედა ზემოდან დამდგარ სახებას,
პირველი ქნილებაც სწორედ მაშინ იშვა. არეკლილმა ხატებამ ახედა ზემოდან დამდგარ სახებას. ესე იგი, ქვემოდან კაცის ძემ, რომელიც იყო უკვე იშვა, პირველ ქმილებაც სწორედ მას ჰქვია, ესე იგი კაცის ძეს ჩვენ ვიცით, ვისაც უწოდებთ მეგობრებო, ეს არის იესო ქრისტე. და მან როდესაც ახედა მის ქმილებას, ანუ მის სარკეს დაინახა, როგორც ახლა მე აქედან გავიგე, არეკლილმა ხატებამ ახედა ზემოდან დამდგარ სახებას, პირველი ქმილებაც სწორედ მაშინ იშვა. ხვდებით რა მოხდა აქ? აქამდე ხო იქნებოდნენ ვიღაც ვიღაცეები და არც ერთმა არ ახედა მამას. და ერთადერთმა კაცის ძემ, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ იესო ქრისტეს, ახედა მას და თავისი თავი დაინახა მასში. ხვდებით? ანუ აქ რაშია საქმე, იცით? ერთადერთმა ძე კაცისამ, კაცის ძემ აღიარა მამა ზეციერი. ხვდებით აქ რა მოხდა? ხომ ხვდებით? ახლა შევრიგდით რა არ შევთანხმდით. აი საკლასმა არ აღიარა მაგალითად და დანარჩენებმა ქმილებმა არ აღიარეს. წავიკითხოთ. ესე იშვა მეტანოია. მამის ნების მეოხებით სრულ იქნა, მეტანეებს რო ვაკეთებთ, სავარაუდოდ მეტანოიას საკეთილ დღეოთ ვაკეთებთ და ასე შემდეგ. ესე იშვა მეტანოია. ნახე, მეტანოია როგორ ხდება? დაბლა ჩადიხარ, მიწას ეხები და შემდეგ გამოდიხარ. მაგრამ უნდა შეხედოთ ზეცას. მეტანიაც ამას ქვია, სწორი მეტანია. ანუ ნახე, პირველ ქმილებამ, რომელმაც აღიარა მამა, რომელშიც დაინახა თავისი სარკე, ან თავისი თავი და ასე ეწოდა მას პირველ ქმილება, მეტანოია, მამის ნების მეოხებით სრულ იქნა იგი და მოიწონა მამამ იგი ისე, როგორც მოიწონა დიადი შეურყნელი მტკიცე მოდგმა დიადისა, ძლევამოსილი ადამიანისა, დიადის სეთის მოდგმისა, რათა ეხილა იგი ეონებს შორის და მეტანოიას მეოხებით მანკიერებისაგან დაცლილი ბუნება აღსებულიყო. მეტანიები, ხო? მეტანიები არასწორი სიტყვა, სავარაუდოდ უნდა ვთქვათ მეტანოიები. ზევიდან ჩამოვიდა ქვედა სამყაროში, რომელიც მსგავსია ღამისა. ჩამოვიდა და ილოცა არქონტთა და ამ ეონთა ცოდვების მისატევებლად და მთავართათვის და წარწმედილი დამპალი თესლისთვის, დემონთა შემოქმედი ღმერთისთვის, რომელიც მოისპობა და განადგურდება და ადამიანსა და დიადის სეთის მოდგმისთვის, რომელიც მზესა ჰგავს. მაშინ მოვიდა დიადი ანგელოზი ჰორმოსი, რომ მოემზადებინა ამ წახდარი თესლის თესვის ეონის ქალწულების მეოხების ლოგოსის შობილი, წმინდა ჭურჭელი, სულიწმინდის მოდგმა და თესლი დიადი სეთისა. მოვიდა დიადი სეთი და მოიტანა თავისი თესლი და დაითესა იგი იმ ეონებში, რომელიც იშვნენ და მათი რიცხვი სოდომის რიცხვს უტოლდება. სოდომის რიცხვი არ ვიცი რამდენია, მეგობრებო, ჩამიწერეთ თუ იცით თქვენ რამდენია სოდომის რიცხვი. ამბობენ სოდომის საძოვარია დიადის სეთისა. ანუ თესლის ჩათესვა, მეგობრებო, ჩვეულებრივად ამ ენაზე, რომ გადმოვთარგმნოთ დღევანდელ ლობაში, არის ჩვეულებრივად ჰქონდათ მათ სასქესო ურთიერთობა და ჩაითესა რომელიღაცაში, ანუ მივიდა დიადის სეთი და მოიტანა თავისი თესლი და დაითესა იგი ეონებში. ეონებში, ეონები კიდე არიან ისინი, ვინც გამრავლდნენ დედამიწაზე, ხო? ამბობენ სოდომის საძოვარია დიდი სეთისა, რაც გომორაო, მაგრამ ამბობენ ასევე, რომ დიადმა სეთმა ამოიღო თავისი ხე გომორიდან და გადარგო სხვაგან, რომელსაც მერე სოდომი უწოდა. ესე მოდგმა შობილი ედოკლას მიერ მან შვა ისინი სიტყვის ჭეშმარიტებისა და მართლმსაჯულების მეოხებით და საუკუნო ცხოვრების თავდაპირველ თესლს ჩაუყარა სათავე მათ შორის, ვინც მტკიცია, რამეთუ ცოდნაა მათი საფუძველი. ესე დიადი შეურყნელი მოდგმა, რომელიც სამი სამყაროს მეოხებით იშვა სამყაროში, აქაც მივედით სამებასთან, დაიწყო წარღვნა ამ ეონის დასრულებისთვის. აჰა, ესე იგი, ეს ის დროა, როცა უკვე ენოქმა დაწერა წიგნი და ნოე არის ერთადერთი მართალი კაცი,
მოდგმაში, აი კაცობრიობის მოდგმაში, რომელსაც მე ღმერთი გადაარჩენს. ხო ვნახოთ, აბა, ვნახოთ. დაიწყო წარღვნა ამეონის დასრულებისთვის, მაგრამ ამ მოდგმის გამო წარიგზავნა იგი ცეცხლის ალები, დაატყდებიან დედამიწას და წინა წარმეთყველთა და სიცოცხლისა და ამ მოდგმის ფარველთაგან შეწყნარებული იქნებიან ისინი, ვინც ამ მოდგმიდან გამოვიდა. ამ მოდგმის გამო დაიწყება შიმშილობა და ქვეყანას მოედება ჭირი, მაგრამ ყოველივე ეს დიადი და შეურყვნელი მოდგმის გამო მოხდება. ამ მოდგმისთვის იშვათ ცდუნებები, სიცრუე, ცრუ, წინასწარმეტყველებები. აჰა, მეგობრებო, წინასწარმეტყველება რატომ არის ცუდი? იმისათვის, რომ წინასწარმეტყველება არის ჯადოქრობა და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება წინასწარმეტყველება. ეს უკვე ვიცით. მაგრამ ეონები არიან სავარაუდოდ ის დიდი ხალხი, რომლებიც იშვნენ და წმინდა ანგელოზებისაგან, ჩვენ ვიცით ენოქის წიგნის თანახმად, რომ გიგანტები იშვნენ, შემდეგ დაცემული ანგელოზებისა და ადამიანთა მოდგმის შვილები, ანუ რომლებიც შეერწყნენ ერთმანეთს, ხო? მათი შვილები გამოვიდნენ გიგანტები და სწორედ ამათ გამო შემდეგ ხდება წარღვნა. აქ ხდებით რა სახელებს ეონები ირქვიათ ამაში, ამ სახარებაში მათ, რადგან ეონების გამო ხდება წარღვნა აქ, ხო? ანუ გამოდის, რომ ეონები არიან იგივე გიგანტები. იხილა დიადმა სეთმა საქმენი ეშმაკისანი, მოჩვენებითი სახეები და ფორმები, რომელიც თავის შეურყნელ უდრეკ მოდგმას დაატყდება თავს და იხილა ძალნი, რომელნი მის მოდგმას სდევნის და მის ანგელოზებს აცდუნებს, ხოლო თავიანთ თავს მტრობენ ესენი. თქვენ იცით, რომ დაცემული ანგელოზები, რომლებიც დედამიწაზე ადამიანთა მეთვალყურედ, სამეთვალყურეოდ იყვნენ განლაგებული, ანუ ჩამოსულნი, მათ ეკრძალებოდათ ადამიანთა ასულებთან შეერთება, მაგრამ რადგან ისინი ცდუნებას ვერ გაუმკლავდნენ, მათ მაინც დაუშვეს ის, რომ შეეძლნენ ადამიანთა ასულებს შეუერთდნენ და ამის ნიადაგზე შემდეგ გაჩდნენ გიგანტები. ენოქის წიგში ეს კარგად წერია, მეგობრებო, შეგიძლიათ გადახვიდეთ ფეისბუქში, ასევე ის გვერდი შექმნილი ენოქის წიგნი, ასე ქვია, სრულიად უსასყიდლოდ შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს წიგნი, მე ვთარგმნე გერმანულიდან. თავისი თესლისა და მოდგმის ფარველობას ითხოვდა და აღავლენდა ლოცვას სეთი დიადი. უხილველი უბიწოო, სულისა და მამაკაცური ბუნების მქონე უბიწოო ბარბელონის, ასევე სამკეცი მამაკაცური ბუნების მქონე შვილის, ტელმაელ, ტელმაელ, ჰელი, ჰელი, მაქარ, მაქარ, სეთი მიმართ. ძალის, რომელიც ჭეშმარიტად ცოცხალ არს და მამაკაცური ბუნების მქონე უბიწო იოუელისა და ესეფექის მიმართ, რომელ მპყრობელია დიდებისა და გვირგვინია დადგმული თავის დიდებაზე. ლოცულობდა დოქსომედონ ეონის და მის წიაღს მყოფსა საყდართ მიმართ და მთელ პლერომას მიმართ, რომელი უწინ ვახსენე. მერე დიად ეონთაგან მოვიდა 4000 ეთერული ანგელოზი, რომელთ თან დიადი ეროზირელი, ეროზიელი და დიადი სელმექელი ახლად. ჭეშმარიტებისა და მართლმსაჯულების შობის დროიდან იცავდნენ ისინი დიად შეურყვნელ მოდგმას და მათ ნაყოფს, დიადის სეთის და დიად მოდგმას და ადამიანებს იმ დრომდე, ვიდრე არ გამოხდება ხანი, არ გასრულდება ეონი და მისი არქონტები მსაჯულთა ხელით არ გადაეცემიან სიკვდილს. ოკეი, ანუ გაკითხვის დღემდე. წარიგზავნა დიადი სეთი, დიადი თვით, ეხლა ამოიცანით, ვინები არიან არქონტები, ვინები არიან ეონები, გადარჩენილი ეონები, ვინები არიან ისინი, ვინები არიან დღეს ჩვენ დღევანდელ დღეობაში, ვინსად როგორ განლაგდა. ამოსაცნობია, დამიწერეთ, ვინც ამოიცნობთ, არ შეგეშინდეთ, ნუ შეგეშინდებათ. ჩვენ ხო ვთამაშობთ ეხლა, აი ნახეთ როგორ ვთამაშობთ. მე პეპელა ვარ, უფრო სწორედ ფერია ვარ, გიკითხავ ზღაპარს. თქვენ ხართ მსმენელნი და ითამაშეთ, აბა თქვენ რა გაიგეთ აქეთან. წარიგზავნა დიადი სეთი, დიადი თვითქმნილი და
უფრო წარიგზავნა დიადი სეთი, დიადი თვითქმნილისა და მთელი პლერომას თნებით. დიადი უხილველი სულის ხუთი ბეჭდისა და მთელი პლერომას მეოხებით ოთხი მნათის მიერ. სამი თუ არ ვითამაშეთ, მეგობრებო, ეს რაღაცა ცოტა უჟასივით ჟღერს, რეებს კითხულობს, ეს გოგო გადაგურია სულ, ვისემ სახურება? მეგობრებო, მე ვემსახურები ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტება გამოდის მამაზე ციერიდან, რომელზეც გვესაუბრებოდა იესო ქრისტე. იცოდეთ რა, მე ვარ ქრისტეს მიმდევარი და არავის სხვისი. იცოდეთ რა, არც სექტებს ვეკუთნი და არც ვიღაცებს. როგორც ქრისტემ დამარიგა, ისე მივდივარ. ჩემს გულს ვეკუთნი მე, ოკეი? ჯერჯერობით. ანუ ჩემს გულში ქრისტეა, ხო? და ასე რომ დაწყნარდით, ალესის გულ, ყველაფერი რიგზია. სამი პაროსია გიარა მან. ხედავთ, უკვე სხვა ენას დავიწყე ლაპარაკი. სამი პაროსია გაიარა მან. პაროსია არ ვიცი რას ნიშნავს. იცით თქვენ რას ნიშნავს პაროსია? წარღვნა, ცეცხლმოდება და სამსჯავრო. ა, მივხვდი უკვე. სამი პაროსია გაიარა მან. წარღვნა, ცეცხლმოდება და სამსჯავრო ძალთა და არქონთთა, რომ გადაერჩინა მოდგმა წარწმენდისაგან. შეერიგებინა სამყარო და ლოგოსის მეშვეობით დაბადებული სულის ნათლობით, რომელიც დიადმა სეთმა ქალწულის მეოხებით შექმნა საიდუმლოდ, რათა სულიწმინდის მიერ შობილი იყვნენ წმინდანი და საიდუმლო ნიშნები მისცემოდათ მათ. შეერიგებინათ სამყარო და ღმერთი ცამეტი ეონისა და აინახეთ, ცამეტი ეონი გახდა, ეხლა ადრე ხო 12 იყო, ეხლა ცამეტი საიდან გახდა, არ ვიცი. და წმინდათა და უხრწნელთა შეკრებით, შეურყნელი წიაღით, მამის დიადი ნათელით, რომელიც მის შორჭრეტლობამდე იშვა და მისი მეშვეობით განამტკიცა წმინდა ნათლობა და შეურყნელი ლოგოსის შემოქმედი ცოცხალი იესო, დიადმა სეთმა რომ შვა. ესე იგი, სეთის მოდგმიდან იშვა იესო. მისის მეოხებით მიაჭედა ძალნი ცამეტი ეონისა და განამტკიცა ისინი, ვინც მოიტაცეს. ჭეშმარიტების სიბრძნით აკაზმა და უხრწნელების დაუმარცხებელი ძალი უბოძა. ვინ მოიტაცეს? სად მოიტაცეს? პირველად გვესმის. კარგი, ანუ ვიღაცები მოიტაცეს. მერე მოევლინა მათ დიადი თანხლები იესეუს მაზარეუს, იესედეკეუსი, ანუ აქ სხვანაირად წერია, იესეუს მაზარეუს. იესო ნაზარეველი კი არა, წერია იესეუს მაზარეუს იესედეკეუსი. წყალი ცოცხალი და დიადი წინამღვარი. წინამძღვარი უნდა ეწერო სავარაუდოდ, შეცდომა. იაკობ დიდებული, თეოპემფტე ისაოელი, აი სიტყვები ნახეთ, ძნელი წასაკითხია. ესე იგი, ვინც წყალი ცოცხალი და დიადი წინამძღვარი, იაკობ დიდეული, დიდებული, იაკობ დიდებული, თეოპემფტე, ნახეთ როგორ იწერება, თეოპემფტე, ისაოელი და ისინი, ვინც ჭეშმარიტების ნაკადულზე ხელმწიფებენ, მიქეუსი, მიქარი და მნესიუნი. რა მიქარეო? რაღაცა მიქარეო, ხო? მნესიუნი, რომელიც ცოცხალთა ნათლობას მეუფებენ და აკურთხებენ და მოვიდნენ სესენგენ ფარანგესი და ისინი, ოკეი, ოკეი, კიდე მოიცა, და მოვიდნენ სესენგენ ფარანგესი. გავიგეთ? მოვიდნენ სესენგენ ფარანგესი და ისინი, რომელიც წყალთა კარიბჭეებზე ხელმწიფებენ, მიქეუსი და მიქარი. და მოვიდნენ ისინი, რომელიც მთებზეც მეუფებენ, სელდაო და ელაონ ნოსი, ელა ინოსი. და დიადი სეთის შეურყნელ, ძლევამოსილ ადამიანთა მოდგმის ფარველი, ხელისუფანი ოთხ მნათა, დიადი გაბრიელი, დიადი სამბლო,
დიადი აბრას აქსი და ისინი რომელიც ხელმწიფებენ მზესა და განთიაზე ოლცესი ჰიპნეუსი ჰეურუმაიუსი და თავარნი მიქსან თერი და მიქანორი. ვაუ, მეგობრებო, ესე იგი ახალი ტერმინოლოგიები შემოდის აქ. მარტო ქერუბიმები და სერაფიმები არა, აქ კიდე სხვები არიან. ეს სახელები, მეგობრებო, უნდა ამოვიწეროთ და რამდენი არიან გავიგოთ. ესე იგი, ეს ჩემ თავს ველაპარაკები, ახლა თქვენ არაფერი არ უნდა გააკეთოთ, თუ გსურთ გააკეთეთ, მაგრამ ამას ამოვიწერე ალბათ და ვნახავ ამ სახელებს რამესთან კავშირში თუ არის. ონსესი, ჰიპნეუსი, ჰიპნოს რო აკეთებენ ხოლმე, ამასთან ხო არ არის კავშირში. ჰეურუმაიუსი და მთავარნი მიქსანთერი და მიქანორი. დარჩეული სულთამცველები აკრამასი და სტრემპსოუქოსი და დიადი ძალი ჰელი ჰელი მაქარ მაქარსეთი და დიადი უხილველი უსახელო უბიწოო სული და მდუმარება და პირველი დიადი მნათი ჰარმოზელი. ჰარმონიაში ვართ. ალაგი ცოცხალი თვითშობილისა ჭეშმარიტების ღმერთისა და მისთან მყოფელი შეურყვნელი ადამიანი ადამიანი ადამასი და ოროიაელი და იესო. აჰა. სიცოცხლის მპყრობელი, რომელიც იშვა და ჯვარს ეცვა კანონის მქონეთა ხელით. და დავითე, ალაგი, სადაც დიად სეთის შთამომავლობაა განფენილი და ელელეთი, სადაც ძენი ძისას უფევენ და იოელი, რომელიც მეუფებს იმ სახელზე, რომელიც წმინდა ნათლისღებით ნათლავს და ნათლობა მისი დიდია ცასა და უხრწნელებაზე. ამიერიდან შეურყვნელი ადამიანის პოიმაელის წყალობით და მათი წყალობით, ვინც ლოცვის ღირსია. პოიმაელი, რაღაცა პონტოელი, პოიმაელი, ერთმანეთს გავს. ხუთი ბეჭდით ნაკადულში ნათლისღებას მიიღებს და შეიცნობენ მათ, ვინც მოიხმო ისინი და ციდან და ცოდნა მიეცემათ მათზე და გაიცნობენ ისინი მას. აროდეს იგემებენ იგინი სიკვდილს. მოვედით, მეგობრებო, ჩვენთან მხოლოდ იესო თავისი საძმოთი მოვა, როგორც აქ უკვე ჩამოთვლილი არის, და ადამიანები, რომლებიც მათ შეიცნობენ, ანუ როგორც დაწერილია, არაოდენ იგემებენ ისინი სიკვდილს. იე იეუს ეოოა. ეხლა რა არის ეს? აი ესე წერია პირდაპირ. იე იეუს ეოოა. მართლაც ჭეშმარიტო ჰოი იესეუს მაზარეუს. ანუ იესო ნაზარეველზეა საუბარი. იესედეკეუს, ჰოი წყალო ცოცხალო, ჰოი შვილო შვილისა, ჰოი კურთხეულო სახელო, ეს უკვე ლოცვა არის როგორც ჩანს. მართლაც ჭეშმარიტო, აიონ ოონ, ჰოი ეონო, რომელი სუფევ, იეეო უოა. მართლაც ჭეშმარიტო, ეიაო უო, ცოცხალო, რომელი ეონებს შესცქერ. მართლაც ჭეშმარიტო, ა ე ი უ ო არ არის სასაცილო, მაგრამ მეცინება რატოღაც ალბათ გამიხარდა და იმიტომ რომელი საუკუნო ხარ საუკუნოდ მართლაც ჭეშმარიტო იეა აიო გურში ვინც სუფევს უაეი ეის აი ეიო ეი ეიოს ეს ეი ძე საუკუნოდ ხარ ისე როცა ხარ და ხარ ის ვინცა ხარ ვინაც ხარ. ესე დიადი სახელი შენი ჩემშია ჰოი ჩემ, ანუ ეს ლოცვა ყოფილა რა, როგორც ჩანს ეს ძალიან საინტერესო ლოცვა. ესე დიადი სახელი შენი ჩემშია ჰოი ჩემ გაღმა მყოფო სულთქმნილო თვით შობილო
Meshan gichile hoi chelolo chelolo oveltagan vistal utsqua modgmatagan shen shegimetsnos shegitsani da utsvladis natsilat vikets sinatlis sajurvelit aghvikasme tavi da tavadve vikse vikets natelat madlis mshvenierebis gamo dedats amavalaks iqo alaks iqo kholo vidremdis ertmanets ertsqmodnen khelebs vutsvdidi da chems siaghs დგომ სინათლის წრესა ვგავდი ჭეშმარიტად ვაღიარებ შენს დიდებას რადგან შეგიცანი so yes ide aio ois o eon eon უფალომ დუმარების სავსებით პატივგებულ ხარ ჩემგან ახალ ხარ სად თავს დავდებ და მოსვენებას ვპოვებ ჰოი ძეო ეს ოე უსხეულოდ შორის ყოფო უსხეულო რომელი აღზევდები ადამიანში და შენი უხრწნელი სახელით განწმენდ. ჩემშია დანთებული საკმეველი სიცოცხლისა, წყალი შეურიე მას, რომ დაინახოს არქონტებმა და საუკუნოდ ცხოვრებ წმინდანებთან და შენთან მშვიდობა ვპოვო. რა კარგი გამოთქმაა ხო მეგობრებო, ნახე, ესე იგი ჩვენში კი არ ცხოვრობთ, კი მარტო ჩვენ კი არ ვართ, იქ ჩვენში კიდე ბევრი არიან, რომელიც შენაირს შევგინდა ბოროტებს შემოუშვებ, გინდა წმინდანებს. დიადმა სეთმა დაწერა ეს წიგნი და ისეთ მაღალ მთებში გადამალა იგი, სადაც არ სწუდება მზის სხივი და ჯერ კიდევ წინასწარმეტყველთა მქადაგებელთა და წმინდანთა დროიდან არ გამოთქმულა სახელი მისი და ვერც გამოითქმება და ყურივე შეისმენს მას. ესე იგი მთებში გადამალაო მეგობრებო, სადაც არ სწუდება მზის სხივი. ესეთი მთა გინახავთ თქვენ, სადაც არ სწუდება მზის სხივი? 130 წელს დიადმა სეთმა ასო დაწერა ეს წიგნი მთა ქარაქსიოში. დაიმახსოვრეთ. დამალა იგი, რათა უკანასკნელ ჟამს ღვთიური თვითშობილისა და მთელი პლერომას ნებით გაცხადდეს იგი შეურყვნელი მაცხოვარის წმინდა მოდგმისათვის და ყოველი მათგანისათვის, ვინც სიყვარულში არს და მასთან არს დიადი. უხილველი მარადიული სული და მხოლოდ შობილი ძე მისი და საუკუნო ნათელი შეურყვნელი მეწყვილე და უხრწნელი სოფია, ბარბელონი და მთელი პლერომა. ამი. ჟრუანტელმა დამაყარა მეგობრებო ტანში ამ მის კითხვის დროს, აი ეხლა რასაც ვკითხულობდი რა, რომელიც გამოჩნდება ეს წიგნი, რომელიც ასო არის დაწერილი სეთის მიერ. სახარება ეგვიპტელთა ღვთით დაწერილი წმინდა საიდუმლო წიგნი, მადლი, შემეცნება, აღქმა და შორს მჭვრეტელობა იყოს მის დამწერთან საყვარელ ეუნოსტოსთან, რაც სულის სახელია. ეუნოსტო გავს ერთმანეთს. მის დამწერთან საყვარელ ეუნოსტოსთან, რაც სულის სახელია, ხოლო ხორცით გონგესოსი მქვია. აი ნახე, სულის სახელია ეუნოსტო, ხოლო ხორც ქვია გონგესო. თანმდევი ნათელიც ჩემიც უხრწნელობაშია, იესო ქრისტე ძე ღმრთისა მაცხოვარი იხთუს. ღვთის დაწერილი არის ეს წმინდა წიგნი დიად უხილველ სულზე. ამინ. ამით მორჩით მეგობრებო ეგვიპტელთა სახარება. ძალიან საინტერესო მომეჩვენა მე ეს ეგვიპტელთა სახარება. თუ თქვენ რაიმე კოდები ამოიკითხეთ ან სახელების სახით, ან რაიმე სხვა სახით, თხოვნაა რომ ჩამიწეროთ და ჩვენს გაგვარკვიოთ თუ რა კოდებია იმალება აი ამ ეგვიპტელთა სახარებაში. იმიტომ რომ ძალიან ბევრი იყო, უამრავი იყო, როგორც მე ამოვიკითხე, ენა მომწდა ახალი ტერმინოლოგიებით და ახალი სახელებით. ასევე ძალიან საინტერესო ინფორმაცია არის სამების შესახებ, იმ 90-ათა შესახებ, სამყაროს შემქმნელის შესახებ და ასე და ასე მეგობრებო. დანარჩენი სახარება გრძელდება ნათლისღების რიტუალი ეგვიპტელთა სახარებიდან.
აი ამას გავაგრძელებ სხვა დროს. აქაც რაღაცა ესენი ეოა ესეთი ისენი არა ხმოვნები ძირითადად. თუმცა ნახე ეს ძალიან მცირე არის, სამი ფურცელია მარტო. სამი ფურცელია და ამას უცხო წავიკითხავთ. მე მოდის ვალენტინთა ლიტურგიული საკითხავი. აქ უკვე ითქმის მირონცხებაზეც გულხელენ აქ რაღაცებს. ანუ აქ ლოცვები არის მეგობრებო, ლოცვებია მოხსენიებული, რომელიც ითქმის მირონცხებაზეც, ნათლისღებაზეც, ნათლისღებაზეც მეორე, ანუ მეორე ნათლისღებაზეც ყოფილა მეორე. ითქმის ზიარებაზეც. თომას სახარება მოდის მე მეგობრებო. მე მოდის თომას სახარებაც საინტერესოა. და მე მგონი თომას სახარებით თავდება. Yes. კი, თომას სახარებით თავდება. და გავაგრძელოთ. ეხლა დავიღალე. აი აქ არის ბიბლია. აი რა მხელა ბიბლია. აი ნახეთ. აი რამდენია ნახეთ. ამას ძალიან წვრილად წერია, მაგრამ ალბათ მომიწევს სათვალეების გაკეთება. ამას მე ამას რომ მურჩებით, აი ამ ციკს რომ მურჩებით, დავიწყებთ დაბადებიდან. დავიწყოთ დაბადებიდან, თან კითხვაშიც გავიწაფები, ერთად გავიწაფებით და ვნახოთ რას დავაკავშირებთ ერთმანეთთან, იმიტომ რომ როგორც ვიცით მეგობრებო, ეს ტერმინოლოგიები რაც ამ ციკში შეგხვდა ჩვენ, გასარკვევი გვაქვს თუ ვინ და სად არიან, როგორ არიან და რანი არიან ესენი. ჩვენ რაღაცები მივხვდით, რომ ესე იგი ეონები არიან, გიგანტები. შეიძლება არც არიან, მაგრამ მე ესე დავაკავშირე ერთმანეთს. გამოსაკვრევია. და კიდევ სხვა რას გაგვიმხელს. ადამიანის გამოცხადება არ წამიკითხავს მე თქვენთვის, ხო? ადამიანის გამოცხადება. ხო, მაშინ ადამიანის გამოცხადებას წავიკითხოთ. ოკეი. პავლე მოციქულის გამოცხადებაც არის. მე მგონი პავლე მოციქულის გამოცხადება რამდენიმე წავიკითხე, მე ამოვძებნი რეები წავიკითხე, რეებიც არ წავიკითხე მეგობრებო, მე ჩემ YouTube კანალზე Liquid Dogma Samaris Lives ესე ქვია. გადავალ, იქ ვნახავ რეები მაქვს საკითხული, რეებიც არ მაქვს საკითხული, იმებს გავაგრძელებთ. ციკს დავამთავრებთ და გადავალთ შემდეგ ბიბლიაზე. ანუ ჩვენს ნაცნობ ბიბლიაზე. ოკეი, ახლა უნდა დაგემშვიდობოთ მე. კიდევ ერთხელ გეტყვით რა, ვისაც არ გევასებათ ეს ფრთები და ეს ბაგრა თავზე. ჩვენ ვთამაშობთ მეგობრებო. ყველაფერი არის თამაში. თამაშით არის ხალისიც, სიხარულიც და იესო ქრისტეს სიტყვის შესრულებაც. ჩვენ თუ არ დავემსგავსეთ ბავშვებს და არ ვითამაშეთ, ხო? სერიოზულად ეს რომ დაგიჯდეთ და გიკითხოთ, ეხლა მეცნიერივით, ხო? პროფესორივით. აი ეს რაღაცა, ნახეთ მეგობრებო, ამ აქ ხდება თავ მეხუთეში, დავაკავშიროთ ერთმანეთს ესეთეს, ესე რომ წაგიკითხოთ, დაგეზარებათ თქვენ ამის მოსმენა, მართალი გითხრათ. და არც პროფესორობა არ მინდა. მე მინდა თამაში. მოდი მაცალეთ თამაში, ოკეი? ქრისტემ მომცა ამის უფლება და მეც უნდა ვითამაშო. ეხლა თქვენ რაც გიგეთ ის ქენით. წავით დავიცინე. რატო დამიშვით კითხო და ფორმულა სამყარო, რაზე მისვა? ხო, უკაცრავად ვერ წავიკითხე თქვენი პირველი კითხვა. ეს წიგნი სად იყიდება? ეს წიგნი მეგობა რომ ესე იგი აპოკრიფები წიგნი მოციქულთა ესე ქვია და აქვს ეონის ბიბლიოთეკა, ახალი ეონის ბიბლიოთეკას. ახალი ეონის ბიბლიოთეკა ბევრ ადგილზე იმყოფება, როგორც ვიცი ეს წიგნები.
ამოძებ მე გუგლში ახალი ეონის ბიბლიოთეკა და გნოსტიკური სახარება და ორი წიგნია ერთად იყიდება ორივე. ეს არის აპოკრიფები წიგნი მოციქულთა და ყვითელ წიგნს რა ქვია დამავიწყდა. ერთი სიტყვით იქ არის მაგდალინელი სახარება პირველ წიგში, იაკობის სახარება და ბევრის კიდე სხვისი, ხო იუდას სახარება, ვინც გამახსენდა ეხლა, ვინც გამახსენდა ისინი, ნუ საინტერესო წიგნებია რა ორივე. მართალია ცოტა მრავლად არის შეცდომები, ანუ ეს ელემენტარული შეცდომები, ასევე არქონები წერი, არქონტების მაგივრად და ბევრი რაღაც ისეთი ტერმინოლოგიური შეცდომებია, მაგრამ საერთო ჯამში მაინც მადლობელი ვარ მე ამ ადამიანს, ვინც თარგმნა ეს და ვინც გამოსცა, იმიტომ რომ მე მაგალითად ბევრი სიბრძნე შემემატა. თქვენც ალბათ შეგმატებთ სიბრძნეს. დამიწერეთ კითხვები, დამეხმარეთ გამო ან ძიებაში, მეგობრებო, თუ თქვენ ტერმინოლოგიები გეცნობათ, თუ თქვენ დააკავშირეთ რაღაცა ინფორმაცია რაღაცასთან, ჩვენ ერთმანეთთან საუბრებით გავარკვევთ ბევრ რამეს. მარტო ვერაფერს ვერ გავაკეთეთ, იცოდეთ. და ერთმანეთს დავეხმარებით, ბევრ რამეს გავარკვევთ. იქნება როგორც ერთობა და ამისათვის მადლობელი დაგრჩები თქვენს, მე თქვენ და თქვენ მე და ასე შემდეგ. რამაზი მეკითხება, მაგ ძველ ლოცვებს ქურუმები ლოცულობდნენ ცხეთაში, როცა უფლის სვეტი ეშვებოდა და დიდი მადლი იყო ირგვლივ, ხვალ შეგეხმიანები. არ ვიცი რამაზი მართლა თუ ამ ლოცვებს ქურუმები კითხულობდნენ, შესაძლებელია, მაგრამ ვერ გეტყვი რომ მართლა ესეა, თუმცა რატომ არ უნდა ყოფილიყო, ხო? საინტერესო ლოცვების დროს მე ვიგრძენი რაღაც, ანუ ძლიერი ლოცვებია როგორც ჩანს რა. ხო და იესოს ადიდებენ ესენის და რატო არ უნდა ვადიდოთ ჩვენ? რატომ უნდა ამოვიყოთ ესენი, რომელი ადამიანის იესოს ადიდებს, ხომ? და რომელი წერილის იესოს ადიდებს? მე მგონია რომ არ უნდა გავატაროთ რა. მადლობა დაფარულ სამყარო მეგობრებო, წარმატებებიო და დიდი მადლობა წარმატებები ასევე თქვენს, ჩვენ ერთად წარმატებები, ჩვენ ნათელში შევალთ მეგობრებო, მალე შევდივართ უკვე, შესული ვართ უფრო სწორედ, სულ წარსულში სულ აწყოზე ვლაპარაკობთ, დროა დავიწყოთ. ამელია ეხლა დროები. სულ მომავალზე ვლაპარაკობთ, დროა დავიწყოთ აწყოთი ლაპარაკი. კი, ეგრე იყო წაკითხული მაგ ადრე. რამაზი, სად გაქვს წაკითხული? ანუ ეს წიგნი გაქვს წაკითხული თუ ის ლოცვები გაქვს წაკითხული სხვა წყაროდან? მე ვერ გავიგე. ეს თული, რომელიც ავირჩიე ახლა, ხო, ფრთებია და თავზე ბაგრამ ადგას რა და რატო გონია ხალხს, რომ ეს ის არის? გერმანელმა მომწერა ერთმა, რომ ისო რა მახინჯობაა, სიმახინჯეაო და რატოა სიმახინჯე ვერ ხვდები? ძალიან ლამაზია. ეს ფრთები ლამაზად მოძრაობს. ბაგრა თავზე კიდე ყოველას ბაგრა უნდა დაგვედგას თავზე, მეგობრებო, ეგრე არ არის რა. ეგრე ნუ უყურებთ ბაგრას თავზე, ბაგრა თუ არ დაგვედგა, ქრისტეს ვერ ნახავთ, იცოდეთ რა. და სულაც არ არის ცუდი ამ იდეის მოწოდება თქვენამდე. ლოცვები სხვა წყაროდან. აჰა, ოკეი, ეს იგი სხვა წყაროდან არის. რამაზი, შეგიძლია ან აქ მომწერო, ან პირადში მომწერო, თუ არ გინდა რომ საჯაროდ მოწერა, რომელი წყაროა ეს, იმიტომ რომ მაინტერესებს მოვიძიებ ამ წყაროს და სად შეიძლება რომ მოვიძიო ეს წყარო, თუ არ დაგეზარება იქნებ მომწერო და მადლობელი დაგრჩები. რამაზი, ძაო. სიმართლეს კითხულობ, უფლის მადლი ფარავდეს. მადლობა თქვენს ყველას, ასევე ჩემს მენელს უფლის მადლი ქფარავდეთ და ყველას გისურვებთ ქრისტეს ხილვას. აი ამაზე კარგი რა უნდა გისურვოთ, ხო? ქრისტე გეხილოთ. ქრისტე გეხილოთ.
გემშვიდობებით, ეხლა ძალიან მიყვარხართ, ვერ გემშვიდობებით, ხედავთ, ნახე გემშვიდობებით და თან ვერ გემშვიდობებით. და უნდა დაგემშვიდობოთ, რა ვქნა, გვიანია უკვე ძალიან. მაგრამ მადლობა რამაზი, თუ კი გამომიგზავნი იმ წყაროს, საიდანაც ეს ლოცვები შენ გქონდა წაკითხული.